მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო. ოშო ძენ ტარო, ოშო ძენ ტარო, ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ტარო. Და შეიძლება მოვიშველიოთ წრიული ტაროც. აი ეს. აი ეს. ნახეთ როგორია. Და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Რას აპირებთ დღეს? Რასაც დღეს აპირებთ? დღეს ყველაზე ეგ. Და დღევანდელი დღის გადასახედინად, საერთოდ შეიძლება დღეს ისეთ რამეს აპირებდეთ, რასაც მერე ექნება გამოხმაურება შემდეგ დღეებში და სამომავლოდ ექნება გაგრძელება. Ვნახოთ, რასაც თქვენ დღეს აპირებთ. ფაქტიურად დღევანდელ დღეს უნდა გამოჩნდეს აი ეს ძირი, ის საფუძველი, რასაც თქვენ აპირებთ. დღევანდელ დღეზე ბევრი რამეა დამოკიდებული. Შეიძლება ვსაუბრობდეთ ჯანმრთელობაზე, რაღაც ახალის წამოწყებაზე, კარიერაზე, ბიზნესზე, ახალ ურთიერთობაზე. Ვნახოთ ამ ყველაფერს რა გაგრძელება ექნება. ჯანმრთელობა. დღევანდელ დღეს რასაც აპირებთ. ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის თემა, რაც უფრო ძირითადად ემოციებთან არის დაკავშირებული. საშიში არაფერი არ არის. Და თუნდაც ემოციები არ იყოს, შეიძლება აქ საერთოდ ძირითადად დაავადებების 80% ჩვენს აზროვნებაში იბადება. ეს ხომ იცით, არაერთხელ მითქვამს. ამიტომ აკონტროლებთ თქვენი აზროვნება. იყავით პოზიტიურად განწყობილი, ხო? რაღაცა ტკბილი აზრები მოიყვანეთ თავში. Negativuri აზრები ძალიან ცუდია. Ძალიან ცუდ რაღაცებს ბადებენ გონებაში. Negativuri აზრები უჯრედის ატომის დონეზე ცვლიან სისხლის შემადგენლობას. Ამიტომ არ გინდათ ეს negativuri აზროვნება, ხო? ჩვენშივეა მაგია, სადმე დიხართ შორს, როცა negativurat ვფიქრობთ, ფაქტიურად მაგიური, შავმაგიური ზეგავლენა ხდება ჩვენს ორგანიზმზე. Შორს ნუ აღარ მიდიხართ, არავისი მაგია აღარ ჭირდება მაგროს ადამიანს, თვითონ უკეთებს თავის თავს მაგიასაც და ყველაფერს. ამიტომ აი ეს ნეგატიური ფიქრები თავიდან მოიშორეთ, რომ არ მოიშხამოთ საკუთარი ჯანმრთელობა. პოზიტივი. რასაც თქვენ დღეს აპირებთ. სამყაროს თანადგომა გაქვთ, დიდი თანადგომა თანაც. დახმარება სამყაროდან. წამოწყება რაღაცა ახლის, იმიტომ რომ ეს არის პირველი არგანი, პირველი საწყისი, საიდანაც იწყება ყველაფერი, ყველანაირი პროცესი. ვნახოთ რა განვითარება იქნება აი ამ თქვენს წამოწყებას, რაც თქვენ იცით, რა თქმა უნდა და მე არ ვიცი, მაგრამ თქვენ ხო იცით, რა წამოწყება იქნება. Ძალიან საინტერესო არგანია. თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც ადრე რაღაცნაირად უკიჟინებდნენ ადამიანები, შეიძლება ოჯახის წევრებიც, რომ და გეუბნებოდნენ, რომ არა შენ ამას ვერ შეძლებ, არა შენ ამას როგორ გააკეთებ, არა შენ ამისთვის არ ვარგი ხარ და ასე შემდეგ. იმ დროს, როცა თქვენში არის უზარმაზარი პოტენციალი, თქვენ გეძლევათ დღეს და დღევანდელი დღის გადასახედიდან უახლოეს მომავალში გეძლევათ საშუალება, პერსპექტივები, რომ თქვენ თქვათ და დაამტკიცოთ თქვენ რა შეგიძლიათ. თქვენი უზარმაზარი პოტენციალი, რაც თქვენში იყო და უბრალოდ ვიღაც ადამიანებმა ჩაგლეს. თქვენ წარმოიდგინეთ, შეიძლებოდა ყოფილიყო ეს ადამიანი საკუთარი დედაც, რომელიც ხშირ შემთხვევაში ვერ უგებს თავის შვილს. ეს ძალიან სამწუხაროა. დედა პირიქით ხელს უნდა უწყობდეს და მოტივაციას უნდა ამაღლებდეს შვილში. ყველაფრის მოტივაციას. თუნდაც ბავშვი რომ ცდილობდეს დახატვას და ეტყობოდეს, რომ არა აქვს ნიჭი, მაგრამ ხო ცდილობს. მცდელობა რომ არის, ეს უკვე არის რაღაცის დასაწყისი. ეს უკვე არის წარმატების დასაწყისი, მცდელობა. აი მცდელობაში, ის მცდელობა არის თესლი, ასე ვთქვათ, რომელსაც რომ ჩავაგდებთ მიწაში, არის დიდი პერსპექტივა რომ ამოვიდეს. მაგრამ ჩვენ თუ არ მივცემთ აი ამ თესლს, რაღაც გამონოყიერებელს, წყალს თუ არ დავუსხავთ, თუ არ ვიზრუნებთ, მაშინ ის ჩაკვდება. ხო ესეა? ხომ მეთანხმებით? ასეა ადამიანიც. თუ ადამიანში თავიდანვე ჩავკლავთ რამის მიმართ ინტერესს, ის არ განვითარდება. აი თქვენს თავს დაუსვით შეკითხვა, რამდენი ასეთი ნიჭი გაქვთ თქვენ ჩაკლული? იმიტომ რომ სამყარო
სამყაროში ყველა ადამიანში არის რაღაცა ნიჭი. არ არსებობს ისე სამყარო, ისე არაჩენს ცოცხალ ორგანიზმს რაღაცის მიდრეკილება რომ არ ქონდეს. აი მელიები მაგათად არიან ძალიან ჭკვიანები, ხო? Da, se tnerea stilobent tavis gatanas. Geli tuiani italian. Da, tavis unarebi axro, moib o sagwebi, da se gaitanus tavis tavi. A se gox trends, ragazis unari. Zox musicis unari. Zox hatvis unari. Zox simgeris unari. Zox logicis, diplomatis unari. Tu da, gvede bitroca. Adamiani aris magalitat. Fizicurat să dați susti, ho? Mas, samparo, adlevs, diplomatis unars, logicis unars, da, metvelebis unars. Rum, amadamian, ma ședzlos, tavisi metvelebit, tavisi azrovnebit, gania rareba, muțina artegis. Pune bari unicaluri. Da, uzlieresi, da, amu uzlobigitev. Mas araperia reșleba, uzustesia. Tkânșem tkhovași, aiak. Tkvenshi ari uzarmazeri potentsiali. Ეს უნდა გამოიყენოთ და არის შანსი ეხლა, რა პერიოდსაც გადიხართ, რომ თქვენ ეს პოტენციალი გამოიყენოთ. Სამყარო გვაძლევს შანსებს, რომ ჩვენი თავი გავიტანოთ აი ამ დედამიწაზე, ამ მატერიალურ სამყაროში. Ვიცოცხლოთ. Ამისთვის გვაძლევს გონებას, აზროვნებას, ორ ხელს და ორ ფეხს. Რა შეგიძლია თქვენი პოტენციალით რომ მიაღწიოთ? Რისი მიღწევა შეგიძლიათ? Სიბრძნე. Გექნებათ დაბრკოლებები ცხოვრებაში, პირად ურთიერთობაში განსაკუთრებით. Აღწევთ რაღაცა ბედნიერებას და პერსპექტივა ამ ბედნიერებიდან. Იქნება წინააღმდეგობები, კი ბატონო. Მაგრამ გზა არის. Გზა, გამოსავალი. Რასაც თქვენ აპირებთ დღეს? Თქვენი ბედნიერებისთვის ერთი ფაზლი აკლია. Ამ ბედნიერებისთვის იბრძვით. Რასაც თქვენ დღეს აპირებთ, შეიძლება ითქვას, რომ ამ ბედნიერების საფუძველს აშენებთ. Რა არის ეს? Რა მიმართულებით არის ეს თქვენი? Rasas დღეს აპირებთ. Rasas დღეს აპირებთ. Შემოქმედი. Ძალიან გინდათ. Რაღაცა დიდი პოტენციალი ჩანს. Rasas თქვენ დღეს აპირებთ. Სავარაუდოდ ეს დაკავშირებულია ან დიდ სიყვარულთან, ან დიდ შემოქმედებით უნარებთან. Შეიძლება რაღაცა საქმეა, რაღაცა საქმის წამოწყება. Ან შეიძლება დიდი სურვილი იყოს რაღაც პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Თქვენი გამარჯვება ამ სფეროში. Მადლი ღვთისა და სამყაროს შეწევნა. Დიდი წარმატება, დიდი ნახტომი გელოდება თქვენ. Დიდი ჰარმონია. Ჰარმონია გესმით, აი ნახეთ, შეხედეთ თქვენ ჩანაფიქრთან მიმართებაში. Ეს არის აღმავალი ნახტომი. Ძალიან დიდი. Მაღლასვლა. Ეს არის მენტალური განვითარება. Ეს არის სულიერი განვითარება. მესამე თვალი მუშაობს ძალიან აქტიურად. Იცით, აქ ჩანს ორი მიმართულებით თქვენი წარმატებულ გზაზე სვლა. Ორი მიმართულებით ჩანს, აბა ნახოთ. Ერთი მიმართულება რა არის? Თეთა, როგორ გადაყავხართ სამყაროს ფრთხილა, დიდი სიფრთხილით. Მოკლედ თქვენ ვინც მიყურებთ, დიდი შანსები გაქვთ რომ რაღაცა ბედნიერებას მიაღწიოთ. თქვენ გავხართ აი ამ ყვავილს, რომელიც აღმოცენდა აი ამ რაღაცა ხრიოკ ქვევრში. საფუძველი არანაირი. Თქვენ თვითონ ივარგეთ, რაღაცა თქვენი პოტენციალი გააღვიძეთ თქვენში და თქვენ თვითონ აღმოცენდით აი ასეთი წარმატებული, რომელიც კაშკაშებს დღეს. Ან ყოველ შემთხვევაში პერსპექტივაში ჩანს რომ თქვენ იკაშკაშოთ აი ასეთნაირად. თქვენი გზა
გზა ჩანაფიქრისკენ. მართალია ბარიერებიანი, მაგრამ თქვენ ახსებთ თქვენ ჩანაფიქრს აუცილებლად. Ეხლა კი შევეკითხოთ რგვალ წრიულ ტაროს. Წრიულ ტაროს შევეკითხოთ, სად არის თქვენი ბედნიერება? Სად არის თქვენი ბედნიერება? Რამდენად ახლოს არის? Ნახეთ, იმიტომ ამოვიღეს ეს ფრთხილად, რომ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Მარჯვნივ თუ არის გადახრილი კარტი, ეს ნიშნავს, რომ მარჯვნიდან მომავლიდან მოდის ბედნიერება. Თუ მარცხნივ არის გადახრილი კარტი, მაშინ უკვე ჩავლილია და ეს პერსპექტივა გაგებარათ, ასე ვთქვათ. თქვენ შემთხვევაში ამოდის რვიანის მონეტები, მარჯვნივ გადახრილი, ანუ მომავლისკენ, მომავლიდან მოდის. Ai ესეთნაირად და გაჩვენოთ ახლა აი ეს. Მომავლიდან მოდის, აი ესეთნაირად ჩანდა. Მომავლიდან მოდის, აი ეს რაღაცა ბედნიერება, რომელიც თქვენივე ჩართულობით ხდება. Თქვენ გამოიმუშავებთ აი ამ ბედნიერებას თქვენივე პოტენციალით. Თქვენია ეს, თქვენია. ვიღაცების დახმარების გარეშე. Მაგრამ კიდევ გეუბნებით რომ რაღაცა ძალისხმევით, შრომით. Შეიძლება რუტინული შრომად დაგჭირდეთ. Აქტივობა. Ეს თქვენია ეს. Ანუ ბედნიერება სად არის? Სად არის და მომავალშია, რომელიც აი ესე გადმოიხრება, გადმო და სხვადასხვა არც ისე შორ მომავალში, არც ისე შორს არის. Აი ესე გადმოიხრება და აი ესეთ იქნება. Და დადგება თქვენ ცხოვრებაში ბედნიერი მომენტი, როცა თქვენ იქნებით კმაყოფილი. Მოკლედ დღეს ვისაუბრეთ ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი დღეს და დღის გადასახედიდან. Როგორ ხედავს თქვენს მომავალს ოშო ძენ ტარო? Რასაც თქვენ აპირებთ დღეს? Აი ესეთი დასათაურებით იქნება ვიდეო. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ. Თითოეული თქვენი მადლიერება ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის. Შემდეგ ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მადლობა ყველას. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლათ თუ მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხებზე, თქვენივე ჩართულობით, წინასწარ მომზადებული კითხვით. Თქვენ უბრალოდ ეს იქნება უბრალოდ რაღაცა გეგმა შედგენილი თქვენთვის, თორე თვითონ პერსონალურად აროს გაშლის დროს, ამას რომ გადახედავთ არა, აი თვითონ გული რასაც გეტყვით, სპონტანურად წამოსული კითხვები დამჭირდება. თქვენი გულიდან წამოსული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Ღვთის ფარველობა ქონოდეთ და რასაც თქვენ აპირებთ, ყველაფერი შეგსრულებოდეთ და აქსრულებოდეთ 100%-ით. მომავალ შეხვედრამდე.